Salut, mega prebogatile, vă scoim vom zăne bătșem sarcă, trebuie un video și vi s-a obrept i vroșes șesă. Tu ahali har cem sarcă, welcome, mă Nina va, da ce un am arcă, pala zălian bucuar s machiaje, ta vis mă scoate scoa producte, vis da ingrediente, vis gan hila. Tu este mă, tu s-a interesuva mașina de gauz, vă tarhez gamut zăle, da șet robine, vis hila, vis titis da gera. Aha, că și ai da, tu pirola tu urept, gan hiluis videos, ce mi s-a arsat, și gar se ne trom mem hold ingrediente, bis mi hedut gan hila, ne bis mi product, da mat sa utar tauze art este. Ingrediente bi art bunebia. Magram, zalien zalien tot arda gauit le trom art sru istoria sargul cu bien holme. Formulația, din damzada product, rogor damzat, dar am denat harishian ingrediente, ebi gamoi, ene sad moi poeba, es ingrediente, ebi rogura, damzade guli, am hola persoan rat kmonda, șeput haziara vinda quizers, da es sistema sada subraut compania sunda vendut. Kmonda ara ni sacirot, ce am savit ghijevit, hola ingrediente sunt admihot, ma gramode sa șeput haz gad moa brunept, da ca aikit haut, n-am duat gueubneba ingrediente, ebi se detalebs rogori țari. Iți ram, ara madluba, e ce mecanismul s-ar arăta. Ivroșes, gverdi gada vam mulțume Facebook ze, da mat shop ze gada mi coane, sa dați producte pe ședzenea, așa sa ți lebeli, rogurt sa accentane, ha, macat sa magazie, bidaket ili amit, online shopping, am tuta sa irta derti, sa șvaleba, mecot auts na urat gamix na kedan site, i dați mune bulvert cu enman, ciule bru gagix nit, auts ile vot tagi link out, mat Facebook gwerts, video sa acțera și cu emot, ala zeu pro iuli, orom zust adis producte pe gada mi mulțume bine, rom lebit sa cartoloșii, ați amut genili de helmi sa. Dar nu unda gîtrat from, dar zune bolivar zâlian zâlian beuri parfum de terzătișe cuhte vada. Uco vem zâde biam am bistuiz. Mineraluri zete bis magiurat terzete bzeromet catuari u provedniere vikne vodim. Nu cât scuada scua hazeps, schvida zemeti product iau tu ala strat munda vergan vechilat. Am video și ceva chebi tu hot sahis canistuiz can cuhte u producție. Irule hazi esa ahal gazro dobis elixiri. Floias extract ziari esm teli hazi. Ese gi detox niga birai me unda cu conde se se gi antioxidanti. E vitamini guax romelit samsu harot ce madgenul vași bolu adgilzia anu 1% sa tarșeița. E vitaminisas, acne sa ținea unde gogoac salicilis mjava, da se am kerclavit salicilis mjava, glicerin șeițos, aloe vera suen șeițos, nu am producție alcoholica, parfumii, orive sac mod mahla, șemadnil obisieși, nu mes mi s-a set nihbeb și rat o mama teben alcohol, aia schime bișe sa scovat holaze iuli ingrediente, iar holme. Alcoholim, schimien ca salbat moiți o nebagide, ți-a absolut urat ca niște bzia, da mă ghide bule. Șrat i act, i ghive hazidan, s-am suharut alcohol sa cei ți-au sta parfums, salicilic, si se vă vitamini, glicerini, aloe, nu da am has și da hobby. Iar să dai mai ingrediente psihenebe, se gare gare da bin zure bisgramu da da bițuas, am șratman, nu m-a spus că teli hazi am istuisare, șecnele magram. Realuri antioxidanti are mholod e vitamini. Acne sa ține de gut, dacă ani s-am kerclavi, am și-mi hoa și mholod salicili, dar se ducă damat e nienebel ingrediente, cu tavazov, sclicerini da aloe zueni. As ori la rehers, serios, what? Salicili, glicerini da aloe vera, as ori la rehers. Suhar magram, am tanhistui se șrat izurie. Șemdegi hazi guacs asak obrivi rutinistuis, a nu nauce pe sați în abdego hazi. Es scenare arts inglisura duce, arts cartuan. Mezembrant emumi. Antioxidantia, șrati, antiasak obrivi, scali, dimeticonebi, glicerini, aloe vera sveni, da sa ți găsi gargia, minoacidebi, nășemdeg alcoholi, cât este alcohol, soar sfere ubnebian rogorți ceas. Emoliant epi, e vitamini, sunt suharot bolu adgilzia, șemat genubași, hialuronic, sunt suharot parfum, zet alcohol, zet kvemutari. Amat eniane beli, da shooting ingrediente bi, hak maut kargi gua, rogorc cicit es dat eniane bez kargi, dat eniane pa guazileus droebit efekt zai, ciurcilis, hrublis, efekt zevi saubret, zina video, și susta digivi, anu es terapii stui sara nauce visați în alte cot homes cu ațileus am pumpula sa siamonu ertguarovan dat enianebu efect sahis ganze magram es realurat nauce visați în alte cot terapii stui sara igive hazi da naucht dris damat enianebeli nauce visați în alte cot cali glicerini dimeticonebi tel alcohol act rați
უკვე კარგია. ფილმზე ქვემოთ არის retinol palmitate. თან იცით რომ retinol palmitate საკმოდ, ანუ ყველაზე მსუბუქი მე მგონი წარმომადგენელია E ვიტამინების ჯგუფიდან. და როდესაც ასეთი მსუბუქი retinoli ასე ქვემოთ არის ინგრედიენტების სიაში პარფიუმზე ქვემოთ. უფრო მარკეტინგის ამბავია, რომ იცით რა ჩვენ retinoli გვაქვს ასაკობრივი რუტინის ხარჯში. რაღაც ზეთებს შეიცავს, წესით კარგი დამატენიანებელი უნდა იყოს, რადგან ასაკობრივი რუტინისთვის მარტო აქტიური ნივთიერებები და ანტიოქსიდანტები კი არ არის მნიშვნელოვანი, ასევე ძლიერი რიჩ კრემი უნდა იყოს, რადგან ასაკობრივ კანს მუდმივად სჭირდება დატენიანება, მუდმივად ითხოვს წყალს და განსაკუთრებით ზეთებს, რადგან რაც უფრო ბერდება ჩვენი კანი, სამწუხაროდ ბუნებრივად ზეთების წარმოება აღარ შეუძლია. ამიტომ სულ უნდა მივაწოდოთ ხოლმე ეს ძლიერი დატენიანება. ესაც დღის დამცავში retinolis ერთ-ერთი ფორმა არის, წარმოიდგინეთ რამდენად მსუბუქად უნდა იყოს პროდუქტი წარმოდგენილი. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ დღეს განმავლობაში retinols არ ვატარებთ სახეზე, ხომ? ასაკობრივი კანისთვის კიდევ ერთი ხაზი აქვს, rich cream, ანუ ასე იგი ძალიან ძლიერი საცხები, როგორც თქვით, რაც საჭიროა სწორედ ასაკობრივი რუტინისთვის. გვაქვს დღის და ღამის დამატენიანებელი, ფოლის პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. ფავორიტი ასაკობრივი რუტინისთვის, ესე იგი, ანტიოქსიდანტების რამოდენიმე სახეობა გვაქვს. შაფრან, ზაფრან, ზაფრანოს ქართულად ზაფრანას ეძახიან, ხო? შაფრანი, შაფრანს ამბობენ. ზაფრანა, მოკლედ, რომელიც ძალიან კარგი ანტიოქსიდანტი არის, ცხიმჟავებით არის სავსე. ავოკადოს ზეთი, რომელიც ასევე ძალიან კარგი ემულიანტი და დამატენიანებელი არის კანისთვის. მწვანე ჩაის ექსტრაქტი, ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც შუთინგ ეფექტს ქმნის სახის კანზე და ასევე ძალიან კარგი ანტიოქსიდანტია. და ასევე არგანის ზეთი, მაკადამია, შიის კარაქი, ძალიან კარგი კომბინაციაა. მართლა ძალიან ისეთი სქელი და ძლიერი დამატენიანებელი იქნება. თან რაც მთავარია, ეს გამაღიზიანებლები, როგორც ძლიერი ალკოჰოლი, პარფიუმი და ეთერზეთები არ აქვს, მოკლედ უკვე ძალიან მომწონს ესაც. იგივე ხაზიდან აქვთ ასევე დღის და ღამის გაყოფილი ცალცალკე უფრო პატარა შეფუთვებში. ესენიც ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშეა. მართალი რომ გითხრათ, ეს უკვე მე მგონი მხოლოდ მარკეტინგია, ამიტომ რომ ის საცხე 75 მილილიტრია. საკმაოდ დიდია. როგორც დღისთვის, ისე ღამისთვისაც თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ. მოკლედ, ფიქრობ რომ ის საუკეთესო არჩევანია, მაგრამ ეს საცხემიც საკმაოდ კარგია, თუ იმხელა შეფუთვით შეძენა არ გინდა. ოდნავ განსხვავდება ფორმულაცია, მაგრამ ესეც საკმაოდ ისეთი ძლიერი ზეთებით არის. ასაკობრივი რუტინისთვის არის ძალიან ძალიან კარგი დამატენიანებლები და ძალიან მიყვარს აი ესეთი გულწრფელი პროდუქტები. როდესაც შეფუთვას აწერიათ დამატენიანებელი, ასეც უნდა იყოს. მით უმეტეს ასაკობრივი რუტინისთვის. ეს იგი ხაზი, ესეც ანტიასაკობრივი ხაზია. მცენარეული კვირტის ექსტრაქტი, ასე ქვია ხაზს. თვალის საცხები ხო ყოველთვის გაინტერესებთ ხოლმე? თვალის საცხი აქვთ ესეთი მეტალის პატარა როლერი, თუ სწორედ თავით, რომელთაც შეიძლება რომ თან თვალის გარშემო კანი დაიმასაჟოთ ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. თვალის საცხისთვის უკვე კარგია და ძალიან მნიშვნელოვანი კოფეინი, E ვიტამინი, გლიცერინი, ვაშლის ექსტრაქტი შეიცავს, ვაშლის ცხილის ექსტრაქტს, რომელიც ძალიან კარგი მატენიანებელი თვისებები ახასიათებს. ჰიალურონის მჟავა, 119 ლარი თვალის საცხე, კარგი რა. იგივე ხაზინად აქვთ დღის და ღამის დამატენიანებელი, რომელთა გაყოფაც ფიქრობ რომ საერთოდაც არის ყველა აუცილებელი. სამწუხაროდ პარფიუმს და საკმაოდ ბევრ ძლიერ ეთერზეთს შეიცავს. როდესაც აი საცხი გაქვთ rich cream ხაზიდან, ეს ნამდვილად ვერ გაუწევს იმ პროდუქტს კონკურენციას. შემდეგ გვაქვს ჰიდრო ხაზი. სოდიუმ ლორეთ სულფეით აქვს, ანუ უფრო მსუბუქი სულფატი, რაც ნიშნავს, რომ მსუბუქი გამწმენდი იქნება. ალკოჰოლის გარეშე გვაქვს, პარფიუმს შეიცავს, მაგრამ გრძელი ინგრედიენტების სია არ აქვს, რაც უკვე ძალიან ძალიან კარგია. რაც უფრო მეტი ინგრედიენტია შემადგენლობაში, უფრო მაღალია მის რისკი, რომ რაღაცაზე გქონდეთ გაღიზიანება, რაღაცა კანი გააღიზიანოს. ამიტომ ეს ძალიან კარგია. მსუბუქი გამწმენდი გელი იქნება კანისთვის, აი მეორე საფეხურისთვის გამოგადგებათ, მაგალითად ზეთების გამწმენდის შემდეგ, ან თუ მაკიაჟის გარეშე იყავით დღეს განმავლობაში და რაღაცა ქიმიური მზისგან დამცავი ნაგესვა სახეზე და რაღაც განსაკუთრებულად ჩამოსაბანი არაფერი არ გაქვთ სახიდან, ასეთ შემთხვევაშიც
საკმაოდ მსუბუქი გამძმენია და გამოგადგება, თუმცა ამ ქერცლავი ინგრედიენტები არ აქვს, ანუ ექსფოლიაციას არ გააკეთებს რაღაცა სალიცილიან გლიკორიან რამ მსგავსი არ აქვს შემადგენლობაში, ძალიან ძალიან მსუბუქია. ეს დამატენიანებლები აქვთ სხვათა შორის კიდე, მაგრამ SPF 20-ით არის, რაც იცით რომ ძალიან ძალიან დაბალია, SPF 20 არის ძალიან დაბალი სამწუხაროდ. პლუს ძლიერი ალკოჰოლი აქვს საკმაოდ მაღლა შემადგენლობის სიაში, რაც ასეთი დამატენიანებელი გელისთვის. დავაკეთე ამაზე ვიდეო და ვისაუბრეთ კიდეც რომ ინგრედიენტებზე პირდაპირ ცუცი და პირდაპირ კარგს ვერი თქვი, რადგან ფორმულაციის დროს შეიძლება რაღაც დადებითი კუთხით ნებისმიერი ინგრედიენტი გამოიყენო და ასეა მაგალითად ძლიერი ალკოჰოლიც. შემიძლია მაგალითად ქიმიურ მზისგან დამცავ საცხებში გავიგო რატომ არის ალკოჰოლი, იმიტომ რომ ვიცი რა ფუნქციას ასრულებს ასეთი ფორმულაციის დროს და ვიცი რომ ფილტრების სტაბილიზაციისთვის არის მნიშვნელოვანი ალკოჰოლის ქონა და სხვა ინგრედიენტები შემდეგ ასე ვთქვათ ათანაბრებენ ამ ალკოჰოლის ქონას, რომ ძალიან არ გამოაშროს ვთქვათ კანი პროდუქტმა, ხო? მაგრამ როდესაც დამატენიანებელს ეხება საქმე, რომელიც დღის განმავლობაში უნდა გამოვიყენოთ და ძირითადი ფუნქცია არის სწორედ დატენიანება, ხომ? აი ასე დროს ნამდვილად არ არის აუცილებელი აი ესე მაღლა გქონდეს ასეთი ძლიერი ალკოჰოლი პროდუქტში. ჯერ ალკოჰოლია ინგრედიენტების სიაში და შემდეგ გლიცერინი. ანუ ალკოჰოლი უფრო მეტია პროდუქტში ვიდრე გლიცერინი. ორივე ხაზიდან აქვს ნონსტოპ 48 საათიანი დატენიანება და აქაც ზუსტად იგივე ისტორია, რაც წინა პროდუქტზე ვისაუბრეთ. იგივე ხაზიდან აქვს ჰიდროგელ შრატი, ასე ვთქვათ, თახლობით რო ვთქვათ, ალბათ ჰიალურონის შრატის ფუნქციას შეასრულებს. გლიცერინი მეორე ადგილზე, ალოე ვერას წვენი მესამე ადგილზე. დაიოგლიცერინი, ასე ვთქვათ, მეორე ფორმა გლიცერინის, ასევე ძალიან კარგი პანთენოლი. ალკოჰოლს არ შეიცავს, რაც ძალიან კარგია, როცა დატენიანებას ეხება საქმე. სამწუხაროდ პარფიუმი აქვს, მაგრამ, ნუ, საკმაოდ ქვემოთ, უნდა ვთქვა. თუ რაიმე, ასე ვთქვათ, ალერგიული რეაქცია არ აქვს პარფიუმზე, საკმაოდ კარგი შრატი იქნება. შემდეგ გვაქვს სებოს ხაზი, და ვაიმე, რამდენი პროდუქტი ამ ხაზში. მოკლედ ნული ხარვეზი, ასე ქვია მოკლედ პროდუქტს დამატენიანებელი თვისებები 24 საათის განმავლობაში, კომბინირებული ცხიმიანობისგან მიდრეკილი კანისთვის. გლიცერინი მეორე ინგრედიენტია ალკოჰოლი პარფიუმის საკმაოდ მაღლა ინგრედიენტებში. იცით რა, ეს ალკოჰოლი ესე მაღლა არის ამ ცხიმიანი და კომბინირებული კანისთვის, სწორედ ის რომ აი ეს ცხიმები შეიწოვოს, ეს მატ ეფექტი შექმნას სახის კანზე, ის რაც ძალიან მოსწონთ ხოლმე ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებს, მაგრამ დაგითხოთ, სალიცილის მჟავასაც შეიცავს, თუთიას შეიცავს, რომლებიც ეს ანთებითი პროცესის ფორების ან აკნეს დროს გამოიყენება ხოლმე საკმაოდ კარგად. გლიცერინი, ევიტამინი, ქიმიანი კანის მქონე ადამიანებს სავარაუდოდ კარგი შეგრძნება გექნებათ სახისკანს და მოგეწონებათ კიდეც. აქვთ ასევე ცხიმების შემწოვი ნიღაბი სახისთვის, იგივე ხაზიდან კაოლინით, ალკოჰოლის გარეშე, მაგრამ პარფიუმით, სალიცილი, ევიტამინი, გლიცერინი. იცით რა, კაოლინის ნიღბები ზოგადად ცხიმების შესაწოვად საკმაოდ კარგი პროდუქტია. თან ალკოჰოლსაც არ შეიცავს. დამაბალანსებელი და ანტიოქსიდანტი ესენცია აქვთ იგივე ხაზიდან. ნუ ანტიოქსიდანტური თუ აბა ნახოთ რა, ანტიოქსიდანტები აქვთ. ანტიოქსიდანტი აქვთ, ესაა ერთ-ერთი, არ ვიცი ქართულად რა ქვია ამას, ჩინური ტრადიციული მცენარის ფესვს იყენებენ ხოლმე თავის მოვლის საშუალებებში. იცით რა, ხათ ისეთი ესენცია, ხა მეორე ინგრედიენტი რომ ალკოჰოლია, ანუ წყალი, ალკოჰოლი და შემდეგ მოდის სხვა დანარჩენი ყველაფერი. წყალი და ალკოჰოლი პროდუქტში არის ყველაზე მეტი. ბევრად უკეთეს ანტიოქსიდანტურ შრატებს იპოვით, რომლებიც არც ალკოჰოლს შეიცავს და არც პარფიუმს. ამ პროდუქტს ხა საკუთარ თავისთვის არ შევიძენდი, ამიტომ მოდით არც თქვენ არ გიერჩევთ. 4 ერთში დამატენიანებელი ხარვეზების შესაწორებელი, მატ ეფექტს იძლევაო 8 საათის განმავლობაში, ფორების ზომას ამცირებს, ფორების ზომას ვერაფერი ვერ ამცირებს. წყალი, გლიცერინი, ალკოჰოლი, გასაგებია რითი აღიარებენ ფორების ზომის შემცირებას. ალოე ვერა წვენის შემდეგ, ვიჩეიზელი, არ ვიცი ქართულად როგორ ითარგმნება. ესეც ერთ-ერთი მცენარეა ამერიკული წარმოშობის თუ არ ვცდები, რომლისგანაც ასევე ალკოჰოლს ამზადებენ. ანუ ასე ვთქვათ, ალკოჰოლის ერთ-ერთი ფორმა, მაგრამ ნუ ისეთი ძლიერი ალკოჰოლი არ არის, რა თქმა უნდა, როგორც ვთქვათ, დენეიტრალიზებული. დენეიტრალიზებული ალკოჰოლზე როგორ შევთანხმდით? სპირტიაო, ხო, ქართულად მეგონი ისე შევთანხმდით.
ალბათ სპირტი არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ასე ვთქვა, ნუ ჩეიზერიდან ძირითადად ამზადებენ ხოლმე ალკოჰოლს, მაგრამ აქ წყალიო ესე წერია, ანუ სავარაუდოდ ბევრად უფრო მსუბუქი იქნება. სალიცილი თუთია, ალანტოინი, პარფიუმი არის საკმაოდ მაღლა. არსებობს ასეთი ინგრედიენტი, რომელსაც ქვია პენოქსითანოლი. დაგიწერთ ლათინური ასოებით აქ, რომ თქვენ შეამოწმოთ თუ დაინტერესდებით თქვენს პროდუქტებში. საკმაოდ ძლიერი დამცავია პროდუქტში. სოფლიოს მასშტაბით დაშვებულია ამ პროდუქტის გამოყენება მაქსიმუმ 1%-ით. ანუ 1% და ქვემოთ. ამაზე მაღლა ვერ შეხვდებით. ანუ, როდესაც თქვენს ინგრედიენტებში წერია პენოქსითანოლი, ეს ნიშნავს, რომ ესა მაქსიმუმ 1% და ყველაფერი, რაც მას შემდეგ მოდის, არის 1%-ში ჩატეული. ანუ 1%-ზე ნაკლები, ანუ 10 ინგრედიენტიც რომ ეწეროს, ეს 10-ივე ინგრედიენტი ერთად არის 1%. აქ გვაქვს პენოქსითანოლი და პენოქსითანოლის შემდეგ მოდის პარფიუმი, სალიცილი, თუთია, ალანტოინი, ფაშლის ექსტრაქტი, რომელსაც თქვით, რომ დამატენიანებელი თვისებები აქვს. აი ეს ჩინური ტრადიციული მცენარე ვახსენეთ, რომლის ფესვებიდანაც კარგი ანტიოქსიდანტს ამზადებენ და კარგი დამატენიანებელი თვისებებიც აქვს. აი ეს ყველაფერი და კიდევ ერთ 3 თუ 4 სხვა ინგრედიენტი ყველაფერი ერთად არის ჩატეული 1%-ში. ამიტომ რა გითხრათ, მოდით თქვენ შეაფასეთ, აბა. შემდეგი გვაქვს გვირილის ხაზი და აქ აქვთ გვირილა გაყოფილი ფუა და სენსიტივ. მოდით იცით რა სენსიტივს გადავხედოთ, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ხაზები უკვე ძალიან ბევრი პროდუქტი. გამწმენდი ზეთი ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. ჩემ ფავორიტი ვიპოვე. მზესუმზირის ზეთი, როგორც პირველი ინგრედიენტი. გვირილის ექსტრაქტი სუ ბოლო ინგრედიენტია, მართალი რომ გითხრათ. აკადემიას ზეთი ბოლოს წინა ინგრედიენტი გვაქვს. ე ვიტამინი გვაქვს. იცით რა? სულ რამოდენიმე ინგრედიენტია შემადგენლობაში, რაც როგორც ვთქვით, ძალიან კარგია. მოკლედ პირველი ნაბიჯისთვის, მაკიაჟის მოსაშორებლად და საბანის ზეთის სახისთვის დარწმუნებული ვარ, ბევრს ძალიან მოგეწონებათ. აქ მხოლოდ მგრძნობიარე კანს არ ეხება საქმე. ამ ხაზზე ხა მგრძნობიარე კი არ უნდა ეწეროს. კარგია და ყველამ გამოიყენეთ. აი ეს უნდა ეწეროს დიდი ასოებით. მე გვაქვს გასაწმენდი კრემიც ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. ძალიან კარგია. Ну, აქ რა თქმა უნდა, ხა ესეთი ზეთები არა გვაქვს, როგორც წინა დასაბან ზეთში, მაგრამ ქოქოსის ზეთის ერთ-ერთი წარმომადგენელი მაინც გვაქვს, უბრალოდ ორი სხვადასხვა წარმომადგენელი გვაქვს, ციტრულ ალკოჰოლი გვაქვს, გლიცერინი გვაქვს, გვირილის ექსტრაქტი, ე ვიტამინი, ფატენიანებელი, გრძნობიარე კანისთვის. ეს რა თქმა უნდა ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე, მოკლედ გვირილის მთელი სენსიტიური ხაზი ასეა დამზადებული. შვენიერი გლიცერინი, ემოლიანტი, რომელსაც ქოქოსის ზეთიდან, რომელსაც ქოქოსიდან იღებენ, შის კარაქი. ძალიან მომწონს ეს დამატენიანებელი. ერთადერთი, რაც ქართულ ონლაინ მაღაზიაში, ანუ ამათ გვერდზე ვერ ვიპოვე, SPF-ი და იმედია რომ გაქვთ და აუცილებლად დაამატეთ. SPF-ი ძალიან მნიშვნელოვანია. Solar ესეთი ხაზი აქვს, როგორც ჩანს, სამზისგან დამცავების ერთ-ერთი ანტიასაკობრივი SPF 50 პლუსი ალკოჰოლის გარეშე. Ну, парфюმი აქვს, მაგრამ საკმაოდ ქვემოთ. ქიმიური ფილტრია, მინერალურ ფილტრებს არ შეიცავს, მაგრამ არის მაგალითად ფილტრი, რომელსაც ამერიკაში ვერ შეხვდებით. როგორ ეტყობა ბრენდს, რომ ევროპული და ფრანგულია, იმიტომ რომ FDA არის ასე ვთქვათ ორგანიზაცია, რაც ჩანდაცვის, არ ვიცი ზუსტად როგორ ითარგმნება ამერიკული, რომელიც ამოწმებს შეიძლება თუ არა ამა თუ იმ ინგრედიენტების შეტანა და გაყიდვა ქვეყანაში და აი ეს ქიმიური ფილტრები არ არის სხვათაშორის დაშვებული ამერიკაში, მაგრამ ეს ცუცარებს ანიშნავს, ძალიან კარგი ფილტრებია. სხვათაშორის ამერიკულ ფილტრებს, ქიმიურ ფილტრებს ბევრად ჯობია ევროპული ქიმიური ფილტრი. როგორც ჩანს, გაყოფილი აქვს სახისთვის და ტანისთვის, როგორც მივხვდი, მაგრამ ის სახეზე რატო არ შეიძლება? ეს ანუ ბზინავი ეფექტის გარეშე იქნება ეს მეორე და ამიტომ აი ეს როგორც სახისთვის, ასე ვთქვათ. მეგობრებო, უნდა შევწყვიტო უკვე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდუქტი აქვს და ყოველ შემთხვევაში სადე რომ ყველა ხაზს შევხებოდი და 1-2 პროდუქტი მაინც ყველა ხაზიდან დამესახელებინა, რომ ზოგადად წარმოდგენა შეგექმნათ ამ ხაზების შესახებ. გვიზიარეთ, რას ფიქრობთ იმროშის შესახებ, თქვენი გამოცდილება. აუცილებლად მათ Facebook გვერდს დაგილინკავთ, თუ დამატებითი კითხვები გექნება, შეგიძლიათ რომ მიწეროთ და შეეხმიანოთ თვითონ გვერდს. ბანდელი ვიდეოს თვისულის იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემ შემდეგ ვიდეოში. ჩაო.